ორგანიზაცია აშდოდისა და აშკელონის სკოლების დაბომბვის შედეგად დაზარალებულ მოსწავლეებს სოლიდარობას უცხადებს ისაქონმოქმედო კავშირი კეთილი ფონდის მიერ ორგანიზებული აქციას მოწვეული სტუმრები ისრაელის ელჩი იუვალ ფუქსი და ისრაელის სავაჭრო პალატის წევრები დაესწრებიან. აქციაში მონაწილეობას ცნობილი ქართველი მომღერლები მიიღებენ. და ეს აქცია არის მთლიანად ქართული მხარის ორგანიზებული. რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმრები იქნებიან ისრაელის ელჩი და ასევე სავაჭრო პალატის ხელმძღვანელობა, ისრაელის წარმომადგენლობა. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ეს არის ქართული ინიციატივა. მხარი დაუჭიროთ ჩვენს მეგობრებს. როგორც მომღერალიც ყოველს მოუწოდებ, რომ მოვიდნენ ამ აქციაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი მომღერალიც ხარს უჭერს ისრაელს ამ შემთხვევაში და ძალიან ბევრი ქართველი მომღერალი, ვინც ხშირად ატარებს კონცერტებს და ვისაც აქვს რეპერტუარში ებრაული სიმღერები, სწორედ ამ ებრაული სიმღერებით გამოხატავენ თავიანთ ხარდაჭერას ისრაელის ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ქვეყნის მიმართ.